Thank you.
ერთ საკმაოდ წყნარ და მზიან დღეს ჩვენ წინ მდგარი ამ გრანდიოზული არსების მარიამის ცხოვრებაში ქარიშხალი ამოვარდა. დედოფალი თაკოს მეგობრის მაღაზიის გახსნაზე პატარა ილია წინ და უკან დადიოდა უმისამართლად. ამ ბოდიალში ფეხი აუცა და შიგ მარიამის ქულში ჩავარდა. მოგეხსენებათ, მარიამი გიჟდება ხაშურის ჩამოსასხმელ ლიმონადზე. ხოდა საპირფარეშოს ძიებაში კვლავ შეაღო იმ ოთახის კარი, რომელშიც ეს პაწაწინა არსება. ილია ცდილობდა ჰალსტუხის მორგებას და ის იყო ზედმეტი მოჭერით უკვე იხრჩობოდა პატარა ილიკო, რომ მარიამის დანახვამ ახალი სიცოცხლე შთაბერა. ილია მარიამს გახედა. მარიამი ისედაც უყურებდა. და აი სწორედ აქ მიხვდა ორივე, რომ მარიამს კარი შეეშალა. გამოხდა ხანი რა, 3 წელი. ამ ორი სიყვარულში გზაბნეული, ერთმანეთზე ლატენტურად მოტრფიალე გულების გზები კვლავ გადაიკვეთა. ამჯერად კაჭრეთში. მწუხრის ჯამის ლოცვები რომ მოითავეს, თურმე ორივეს ერთდროულად ჩასძახეს მფარველმა ანგელოზებმა. ბოლო შანს გაძლებ, გამოიყენე, თორე დაგიწვავ სასწავლო ვიზებსო. მფარველმა ანგელოზებმა. რამდენიმე თვიანი ტკბილმოუბარი ურთიერთობის შედეგად მათი გზები საბოლოოდ დაუკავშირდა ერთმანეთს და 2014 წლის 22 დეკემბერს ამ ვებერთელა არსების გული ისე გამალებით აფრთქიალდა, რომ ამ დღის დაგეგმვა სწორედ იმ წამიდან დაიწყო. ამ დღის შემდეგ იყო ბევრი სიხარული, სიყვარული, ბედნიერება, მაგრამ უფრო მეტი სირთულე, ტკივილი და გამოცდა. ლიტერალი გამოცდა. რა დღეები, რა ღამეები, რა შუა დღეები და ასევე დღის სხვა მონაკვეთები აღარ გაიარეს და დღეს ყველანი აქ შევკრიბეს. მრავალ ჩვენგანს ეგონა, რომ ევროპებში გადასახლებულმა წყვილმა სულ იავარდებით მოფენილი გზა განლო, მაგრამ ისე რა. ახლა კი, რადგან დღეს ყველანი აქ ვართ, რადგან დღეს ყოველი ჩვენგანი ხედავს ამ ადამიანების ბრწყინვალებას, როდესაც ერთმანეთს გასცქერია. რადგან ილიკო სერიოზული სახით გასდა არ მაიმუნობს, რადგან მარიამის ყრიმალები ბედნიერების ცრემლებით ივსება. ეს იმის დასტურია, რომ მათი გულები საბოლოოდ ერთ რიტმში აგრძელებენ ფეთქოს. გილოცავთ ყველას ამ დღეს. აპლოდისმენტები. ახლა კი სიტყვას გადავცემ ილიას, რომელსაც რაღაც უნდა უთხრას მარიამ, სავარაუდოდ იმედი. ო, რავი. მადლობა პირველ რიგში, მეგობრებო. რავი, ჩემთვის ამ ბედნიერ დღეს რომ მოხვედი ჩემთან ამ ტკბილი მომენტების გასაზიარებლად. პატარა რავი. მეორე რაღაც ქონდა ჩაფიქრებული, მაგრამ ამ თაობრო და მხოვმა სილამაზე ყველაფერი დამავიწყა. რავი, 5 წელია ერთად ცხოვრობთ მე და მარიამი და რავი, საკმარისი დრო იყო, რომ გაგვეაზრებინა, რომ ჩვენს ცხოვრებაში ალბათ ეს მომენტიც უნდა დამდგარიყო. როგორც ბედნიერება, ბევრი უთანხმოებაც ჰქონდა. Ну, ცოტა მეტი. მაგის გარეშე ალბათ არ შეიძლება. მაგრამ რავი, მიუხვდით, რომ ის იყო და მე ვიყავი. მიყვარხარ პატარავ და რავი. ახლა კი მარიამს გადავცემ სიტყვას, თუ შეიძლება. ძალიან მომზადებელი მოვედი, უფრო სწორად, ანუ იმ სიტყვას ვერ მომზადებ, როცა შენ გიყურებ, უკვე ვიცი რა უნდა ვთქვა. დავით. ერთი ნოლი. ანუ ყველაზე დიდი ბედნიერება ხარ მართლა, რაც კი ჩემს თავს გადამხდენია. ძალიან მიხარია, რომ ხარ ჩემს გვერდით და აი ამ ლამაზ დღეს ერთად აღნიშნავ და შენ ხარ ის ერთი ადამიანი და ის ერთადერთი, რომელიც აი დარწმუნებული ვარ, ყოველთვის გვერდში დამიდგება და ყოველთვის ჩემი იმედი ექნება და მეც ასევე შენი იმედი მექნება მთელი ცხოვრების მანძილზე. მიყვარ ხარ ყველაზე მეტი. კარგი. მაშა ასე. კოცნა აუცილებლად კოცნა. მაშა ასე. ძეო ღვთისა და რისხვა ეშმაკისა ილია. ხარ თუ არა მზად, რომ ჭირსა თულ ხინში
გაჭიროებასა თუ სიმდიდრეში, წვიმასა თუ მზეში, იუენზე თუ მარტო სახლში, სამებასა თუ ბერქაინში, გიყვარდეს, მხარს უჭერდე და პატივს ცემდე მარიამ, სანამ სხვის ფოტოზე უადგილო ლაიქი არ დაგაშორებთ. აგრი. მაშასე, ხევალო ღვთისა და ცდუნება ვაშმაკისა მარიამ, ხარ თუ არა მზად, რომ ჭირსა და ლხინში, გაჭირვებასა თუ სიმდიდრეში, წვიმასა თუ მზეში, იუენზე თუ მარტო სახლში, სამებასა თუ ბერქაინში, გიყვარდეს, მხარს უჭერდე და პატივს ცემდე ილიას, სანამ სხვის ფოტოზე უადგილო ლაიქი არ დაგაშორებთ. Ich bestätige. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მეგობრებო, ბებიებო, ბაბუებო, დეიდებო, მშობლებო. დღეს გახლავთ 2020 წლის 25 ივლისი, როდესაც ჩვენ შევიკრიბეთ აქ ამ ღირსშესანიშნაო ადგილას, ამ უდიდეს გალაქტიკაში, ერთ-ერთ პლანეტაზე, რომელსაც ადამიანებმა დედამიწა უწოდეთ, კონკრეტულად საქართველოში, თბილისში, კოჯორში, ჩემთვის ძალიან საყვარელ ადგილას, აი ამ ულამაზეს სახლში და კიდევ ულამაზეს ეზოში, რომელთანაც უდიდესი და უტყბესი მოგონებები მაკავშირებს მე პირადად. დღეს შევიკრიბეთ, იმიტომ რომ ამ ორი ადამიანის მიწიერი სიყვარული გახდა უკვე ზეციური, მათ ზემოთ გაიგეს ამათი ამბავიც, აკურთხეს, მოინიშნეს და იქედან აკვირდებიან. მოკლედ მეგობრებო, მე მინდა ორი სიტყვით გითხრათ, ჩემი პირადად ყველაზე დიდი აღტაცება, რაც ამ ადამიანებში ვიპოვე, არის ის გულწრფელი სიყვარულის გრძნობა, რომლითაც ეს ადამიანები არა მარტო ერთმანეთს, არა მარტო საკუთარ მშობლებს, ოჯახის წევრებს, არამედ მეგობრებს, გარშემო მყოფებს, ნაცნობებს, უცნობებს, ცხოველებს, მცენარეებს, ფრინველებს, ყველას ასაზრდოებენ და ესე საკუთარი შინაგანი მედან ასხივებენ ამ სიყვარულს და სიკეთეს, რომელსაც ჩვენ გადმოგვცემენ. მე პირადად აი ამ გრძნობამ და აი ამ გულწრფელმა სიყვარულმა მომიყვანა დღეს აქ. დარწმუნებული ვარ, თქვენშიც არის უხვად ამ ადამიანებისგან ეს ყველაფერი. ამისთვის მადლობა მინდა გადაუხადო ამ ორი ადამიანის, მშობელს და თითოეულ ადამიანს, ვინც მათ ჩამოყალიბებაში, გაზრდაში ესეთი წვლილი შეიტანა, რომ ეს ორი ადამიანი ესეთია და რა თქმა უნდა მათ პირველ რიგში ამ სიყვარულისთვის. და მინდა ჩემ თავს თითოეულ თქვენთაგანს უსურვო ის გულწრფელი სიყვარულის ნიჭი და უნარი, რაც ამ ორ ადამიანს შორის არსებობს. და მე ამ ორი ადამიანის ძალიან ღრმად მწამს და მჯერა, რომ რასაც აქამდე აკეთებდნენ, ახლა გააკეთებენ და მომავალშიც იზამენ, იქნება სიკეთით, სიყვარულით განშავლული, იქნება მიზანმიმართული და დარწმუნებული ვარ, რომ შექმნიან ძლიერ, ბედნიერ, სიყვარულით სიკეთით სავსე ოჯახს, გაახარებენ მშობლებს, განავითარებენ ქვეყანას და საბოლოო ჯამში დედამიწაზე მეტ სიყვარულს და სიკეთეს მოიტანონ. ძირს სოციალიზმი. ილიას და მარიამს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. აბა დავიტაცოთ მეგობრებო სასმელები და გულაო. მეგობრებო, დღეს ყველა ერთად შევიკრებთ იმისთვის, რომ აღვნიშნოთ მარიამის და ილიას ოფიციალური თანაცხოვრების დასაწყისი. ჩემთვის ძალიან ძალიან ემოციური დღე არის, იმიტომ რომ მგონია მეორე ნახევარი. გავათხოვე, გავაბედნიერე, გავბედნიერე და მინდა რომ რაც ამ დედამიწაზე ბედნიერება და სიკეთე არსებობს, ყველა უსურვო მათ, იმიტომ რომ ნამდვილად ყველაფერს იმსახურებენ. ყველასთვის ძალიან კარგი მეგობრები და საყვარელი ადამიანები არიან. მინდა რომ ძალიან ძალიან ბედნიერები იყოთ ყოველთვის და ყოველთვის მინდა რომ თქვენ სახეზე ღიმილი იყოს ის რთული მომენტები, რაც გექნება ცხოვრებაში, ჩვენთან ერთად გადაგეგორებინოთ. გილოცავთ. რატი? რატი?
ვიდეო დალეულია გიправებს უკვე თავს. მეცადები მოვიხსნათ ყველამ და აქსესუარები თუ შეიძლება. ჩქილი ზონა გასაგები. აი რია. ხაზები და უცვალე Bye.
Wow! Bravo! Aplodisment, ebit u shejli vamo necileps. Kad modit purclebidan, kada kecet shuaze? Nengonit sebi. Kargia, kargia! Sa intereso pozeb sejdal tak? Zalian kargia! Aba tana sarabas rogar uinan chunem! Ხეხიარ უნდა დავდგან თვაგან! ძალიან კარგი! აი, აი, ერთი, ერთი წყვილი მგონი გამოგვეცისა უკვე, მეორე წყვილი გამოგვეცისა! კარგია, კარგია, კარგია! მესამე წყვილის გამოგვეცისა! დაგინახეს! რა არა, ბოლოს გათემა არის რომ საფექსო დარჩე. სამი, ორი, გაგრძელდა. ერთი გამოგვედა, ეცა, მეორე და ეცა. ბრავო! გავაგრძელეთ, გავაგრძელეთ, სადამდე შეძლებენ? სადამდე შეძლებენ? მეტო არ მჯერა, საოცარი მონაწილეები არიან გონი დღეს. აა მესამე, ქირკელიზეები გამოეთიშნენ. კარგი, კარგი, კარგია. გონი ძალიან კარგად. ბრავო მეგობრებო, გადმოდით. ორი. მოემზადეთ. ერთი, წავიდა. აი, დატოვა ეს მოწვილმა. დატოვა ეს მოწვილმა. მეორე წვილმა დატოვა. აა, ვერ ხვდები. გასწავლე, გარკვე, მიდი, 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 გარკვე, მე ვერ ხედავ აქედან კარგად. ქუსლები გიდებს მესამე წვილმა. ყველას უდევს ქუსლები. ცაშია. ცაშია ქუსლები. გავაგზავნოთ, გავაგზავნოთ, გავაგზავნოთ. ორი, ერთი, წავიდა ცეკვა. ბრავო, ბრავო. აი, წავიდა, წავიდა. აა, ბრავო, მიულა სამგამაჯობი. აბა, თუ შეიძლება ყველა მოდი და გავაგზავნოთ. ბილ ჰანგენს ცეკვა.